დღეს დილის 11 საათიდან აირმაქსის 4000-მდე აბონენტს ინტერნეტის მიწოდება შეეზღუდა. აღნიშნული პრობლემა აღმაშენებლის ქუჩაზე მომუშავე მძიმე ტექნიკის მიერ გაწყვეტილმა კაბელმა გამოიწვია. Როგორც ჩვენთან საუბარში აირმაქსის დირექტორი აღნიშნავს, ინტერნეტის მიწოდების დროებითი შეზღუდვა ადგილზე სარეაბილიტაციო სამუშაოებზე მომუშავე მუშების დაუდევრობამ გამოიწვია. ბესარიონ წაქაძე ბოდისუხტის ესტაფონის მოსახლეობა შექმნილი უსიამოვნებისთვის. დღეს დილით დაახლოებით 11 საათზე შემოვიდა ინფორმაცია, რომ გაწყვეტილია ხაზი და გათიშულია 4000-მდე აბონენტი და 3000-მდე სატელევიზიო აბონენტი. წამოვიდა ადგილზე, შევაფასეთ სიტუაცია და აღმოჩნდა, რომ შენებლები, როგორც ჩვევიათ, ყოველგვარი უნებართვოდ მოიყვანეს ტრაქტორი და გადათხარეს გზა და გააფუჭეს კაბელი. შესაბამისად მოხდა წყვეტა და გაითიშა ყველაფერი ერთად. ეხლა მიმდინარეობს სამუშაოები და ალბათ რამდენიმე საათში აღდგება. პირველ რიგში მინდა ბოდიში მეუხადა მომხმარებლებს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული და შენებლების ესეთ გადავარქვა, არ ვიცი სახელის არ თქვია ამას, ესეთი დაუდევრობის გამო გაფუჭდა ყველაფერი და კიდევ ერთხელ ბოდიში მინდა მოუხადა. ტელერადიო კომპანია არგოს ერთ-ერთი დამფუძნებელი ზურაბ ლომთაძე აცხადებს, რომ ეს პრობლემა არ ახალია და მსგავს სიტუაციებთან გამკლავება ხშირად უწევთ. მისივე განცხადებით, შექმნილი ვითარება ართულებს კომპანიის მაუწყებლობას. დღეს კომუნიკაციების განსაკუთრებული რაოდენობა გადის მიწისქვეშ. ხახს ვერ გადაადგავ, რომ სადღაც კაბელი არ გადიოდეს, ამიტომ ყოველი დაუფიქრებელი მოქმედება შეიძლება იწვევდეს ძალიან დიდ ზარალს. ასე მოხდა ეხლაც. როცა პარალიზება მოხდა ინტერნეტ კაბელის პარალიზებამ გამოიწვია ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის სიგნალის შეწყვეტა და მადლობა ღმერთს, დაზიანება არის ისეთი, რომ რამოდენიმე საათში შეიძლება აღმოიფხვრას. ჩვენ შევძელით ალტერნატიულად რადიო სიგნალი მიგვეწოდებინა და მოსახლეობისათვის, თუმცა ტელევიზიაზე ამას ვერ ვახერხებ. ამიტომ დამოკიდებული ვართ ყველანაირად იმაზე, როდის აღდგება კაბელი და ეს კომპანია ამზარავს, ასე ვთქვათ, მინიმალურად მოკლე დროში აღმოფხვრის. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით კომენტარის მოპოვებას, თუმცა პასუხისმგებელი პირისგან სიუჟეტის მომზადების დრომდე მცდელობის მიუხედავად კომენტარი ვერ მოვისმინეთ. ამ დროისთვის პრობლემა აღმოფხვრილია და აირმაქსის მომხმარებლებს ინტერნეტი ჩვეულ რეჟიმში მიეწოდება. პრობლემის მოგვარებაზე თავად კომპანიამ ისრუნა.